67 წელი ფაშიზმზე გამარჯვებიდან მეორე მსოფლიო ომზე კაცობრიობის წინაშე ჩადენილ დანაშაულზე და მის შედეგებზე ბევრი კამათი მიმდინარეობს, ყველაზე დარწმუნებით კი ომზე ვეტერანები საუბრობენ. შურისაძიებლად ომში წასული ერთი ქართველის ისტორია ნახეთ გიორგი ცხვიტავას რეპორტაჟში. ყოველი წლის 8 მაისს გივიგალოგრე თავისი სოფლიდან მეორე მსოფლიო ომში დაღუპულთა მემორიალთან მიდის და რამდენიმე წუთს სიჩუმეში ატარებს. 1941 წელს ომში ალბერტ გალოგრე გაიწვიეს. ის სევასტოპოლში პირველივე შეტაკებაში დაიღუპა. ცნობა მუგზო უკლოდ დაკარგვის შესახებ გურიაში რამდენიმე თვის შემდეგ ჩააღწია. ამან კი უმცროსი ძმის ბედი შეცვალა. გივი ომში შურის ძიების მიზნით წავიდა. გადავწყვიტეთ წევდეთ ჯარშიო. ჩვენით მივედით კომისარიატში. აი სამბავი რომ გეგო სამხედრო მასწავლებელმა გაგვიჯავრდა. ჩვენ რა უფლება ქონდა უჩემოდ სამოსულოყავი დახანდა. ჩვენ განმაცხადე რომ ჩვენ გვინდა ვონწებიდეთ ჯარში, ჩვენი ძმები არ ჩანა და იღუპენ და ჩვენ მის ადგილზე უნდა გამოვხდეთ იქით და ვიძიოთ შური. გივი არტილერიის დაზვერვაში მსახურობდა ომზე ბევრ სარსაუბრობს, მაგრამ საბრძოლო ეპიზოდების გახსენებისას მზერა სხვაგვარი უხდება. შეტევას რომ იწყებ, ისაა საინტერესო უფრო. შეტევა საინტერესოა, უფრო მე აგერ დარბაზნები ერთი და ორი კარშველობთ, პეპლებს თავით მიერბით აი სნარიადები და უმსროლებ უყურებ, ასე საინტერესო სანახაობაა. სერჟანტობაზეც უარი თქვა და ლეიტენანტობაზეც. 1947 წელს მშობლიურ სოფელში იმავე წოდებით რიგითად დაბრუნდა. ამედლებით უკვე შვილთაშვილი თამაშობს. პიჯაკზე შეგნებულად არ იმაგრებს. კითხვაზე რატომ უბრალოდ ეღიმება. ძირითადი სიმბოლო კი მისი სოფლიდან ომში დაღუპულების სახელზე დარგული 35 ძირი ნაძვია.